Мога само биткоин укроп, джоти ми си тупа страци, има с нечо шо биткоин укроп, мори кеп сет, карто ли пегур че са кеп, ма нам савам дайц, кеп чуан видео с куребат, залиян ди тхо на ру, камо и цело, джоти ми си тупа архи, ми торо, мега врема, биткоин укроп, чуан биоп, си сором аргал, чуан и архи, камо цели, та тук стром, кавах зел, есет се, че влоги би са да пилме ви гаде кеба, залиян кот да айчи, рот сабскрайб ки гам, скоймо, да че хеба си уже, трес коин укроп, тим саде мезе, ром са царт ген ашки деба, რომლის სახელიც უკანასკნელს ძალიან ბევრი ქვემოქმედება და სიკეთე ადამიანი რომლის გოლმაც რუსეთის კაში ძალიან ბევრი ქართველი გაახარა მოკლედ ლეგენდარული ქართველი ფეხბურთელი მახასასათიანი ჯეოთი მის YouTube-ზე წავედით აი მოვიდეთ როგორ ხა მალე შევხვდები თქო ახოს და აი ზუჯეთი Let's go. Махас, პირველ რიგში მადლობას გიხდით რომ დავხვდით ინტერვიუზე და მადლობა თქვენ რომ გამომაჩინეთ. დავიწყოთ პირველ რიგში იმ შეკითხვით, რომელიც ყველას გვაინტერესებს, როგორ არის და რა საქმეა რომ მახასასათიანი ამჩნევს. ესე იგი, თითქოს ფეხბურთის გარდა ასეთი ისე ცოტა ყველაფერში ვარ და ესეთი განსაკუთრებული არაფერი ჩვენ რაღაც სამეგობრო საერთოდ რაღაც და შემოგვაქვს აგზავს ემში. ამით ავერთო ქუთაისში ცხოვრობ ძირითადად, საერთოდ და ალექსი მას ველოდები იქაურ და პირველი ნავიჯები და გაიხსნა ფეგურჩი და მახასასათიანისთვის თემურ ნაზირაძის როლი. კარგი, დავიწყე პირველ ნავიჯებს. ესე იგი, რა დედა მიმოყანა როგორ მახსოვს. ფეგურჩი მისმერე აღარ ყოფილა საერთ შენ თამაში ეს ხელი ხო მახსოვს აქ. ნაკლებს შოტლანდიაში თამაშებს, იო პირველი იყო ის რომ მიმოყანა და მეორე იყო ის შოტლანდიაში თამაში რომ მოვიდა. მე 7 წელს ასაკში დავიწყე და ახლა გითხრა რომ ახლა საფეხბურთო ის კონდა სასპორტო სპორტის იმაში რა мама იყო ფეხბურთელი ან რაღაც სხვა და შემოს და გამორიც არავინ არ იყო ისეთი ერთადერთი ახლა გვარი მიწყობდა ხელს რა ისნობილი კაფეა საქმე ყველა სვაფსოს სვაფსოს და ყველა ისი რა 7 წელს ასაკი და დავიწყე და თამაში ახლა პერიოდულად ვათხოვდი ახლა ოჯახს მამას ატყოდა რომ რაღაც გამოდიოდა და მივყევით ერთი ორი წელი რაღაც სკოლა იყო ჩვენთან იდავდიოდი და მე უკვე თითი ბავშობა უკვე თემონადირაძე ჩვენ ახსენეთ აი ნასა გავატარე და აკონდა რა ყველა დიდი როლი ამ კაცმა ითამაშა ჩემს ჩამოყალიბებაში აღდაში და რა ვიცი ყველა არა მარტო სპორტის ხმრი და ფეხბურთი არა ის ადამიანური ისე ვიცი აი ბევრი რამე გვასწავლა ამ კაცმა რომელიც ძალიან დიდი მადლობელი ვარ და ფიქრობ რომ აი ასეთი ხალხის დეფიციტი არის დღეს არა მარტო ფეხბურთში ყველა სფეროში თითქოს რა აი ფეხბურთი და სპორტი უყვარდა რა ამ ადამიანს და ყველანაირად თითქოს ახლა მოგეხსენება ფეხბურთს ისდაც შეიძლება გაჭირებული ხალხი თამაში უმეტეს 80%-ზე და ისედაც გუნდი ვიყავი ცოტა ისეთი აღარ აკლებდა 90-იან წლებში რომ შეიძლება ნაკლებობდა აი ყველანაირად გვეჩი გვიდა რა. და თვითონაც არაფერი არ გააჩნდა, მაგრამ აი აჩელებო ყველაფერს წურავდა რომ აი ბავშვები აი თქვათ რაღაცის გამო ფინანსური არ თქვათ ფინანსების არქონის გამო რაღაცნაირად არ უწყვეტელი ყავს სპორტს და ფეხბურთს. აი თავად ახსენეთ რომ ფეხბურთი ძირითადად გაჭრებული ხალხი თამაშობს და ითახავთ თუ არა იმ მოსაზრებას რომ ძირითადად ფეხბურთი თამაშის ხალხი იწყებს ის ზოგადად გაჭრებული ხალხი დაძლევს ბურთს ესე რომ. აი იმიტომ რომ ვიცით რომ გავგვიმართლა ჩვენ ამ სიროში მართლა ეს ფეხბურთი არსებობს. რო რა ფეხბურთი ხო რა უნდა გავაკეთებ, იმიტომ რომ მართლა ყველაზე მეტად თამამდედა და ეს გამომდიოდა ხას სწავლის ნაკლებად. ნაკლებად ვიცი, თქვა სწავლის მიერ და ყველაზე მაგედა ეს გამომდიოდა სულ ამ როგორ ნეტა ის ადამიანი დიდება მისულს, ვინც ეს ფეხბურთი მოეგონებს, მაგრამ თორე რა გვიშველებოდა ამ ბეხავს. გარდა იმისა რომ მე დამახოს ერთი ქალაქი გვაკავშირებს, ჩვენ გვაკავშირებს ერთი ბავშვობის სვნელი. ახო გავიცანი მაკედან ზუსტად თემურ ნადირაძე იყო ჩვენი საერთო ასე ვთქვა, ჩემი წინა
თაობის ფეხბურთელია, ეს 91-იანია, მე 87-იანი, ყოველ 6 წელიწადში იცვლებოდა თაობები ჩვენს ცნერში და მან დავინახე პირველად მახო, თავიდანვე გამორჩეული ფეხბურთელი იყო, ეტყობოდა რომ შომის მოყვარე იყო და რაც თავარია, იყო მასში ძალიან დიდი ტალანტი. ეგეთი შემტევი მაშინ ქუთაისში ძალიან ნაკლებად და ძალიან მალევე მოხდა ქუთაისის ორბედოს პირველ გუნდში და დაიწყო მისი აღმასვლა კარიერული. შეტო, რა არის პირველი სიტყვები და მოგონება, რაც მახასტაინს ხსენებაზე გახსენდება? ძალიან მაგარი ფეხბურთელი, ძალიან უცესერესი ადამიანი და არის თუ რაიმე შეიძლება კაცთან ასოცირდებოდეს ქართველ ადამიანთან, აი ყველაფერი ეს გახსენდება, ასეთას სახელს რო გაიგოს. პატარა იყო ის რომ მოვიდა ტორპედოში, აი პირველი შეხვედრის მომენტები თუ გახსოვთ, ის პირველი ნაბიჯები, როცა ის ტორპედოში დგამდა ნაბიჯებს როგორც. კი, მახსოვს, მე პატარაობიდან ვიცნობდი, მაგათ პატარა გუნდში რო თამაშობდნენ, გამორჩეული იყო მაშინ ის თავის გუნდში და შემდეგ დავით ყიფიანი იყო მაშინ ჩვენი მწვრთნელი, როდესაც ალხაზი წაიყვანეს გასასინჯად სამტრედიაში, რადგან რო გაიგო უკვე უთხეს დავითის რო ესე და ესე ნიჭიერი ბავშვია და ნახეთო და დაიბარა ვარჯიშზე. და პირველი ვარჯიში იყო რომ მოვიდა და ორმხრივი თამაში ვითამაშეთ რა და ისე ითამაშა რომ ორი გოლი გაიტანა. და ისე ითამაშა რომ აი 10 წელი რო გუნდში იქნება და ის უში ეტყობოდა და დავითიჩმა უთხრა მე ეს მას 100000 რო 100000 ამბობდა ესე რომ 100000 ნის რო ვიყავი მე 21 წლის და ესე ვერ ვთამაშობდიო მაშინ რა ეხლა დავით ყიფიანი რო ეტყვის ეს იტყვის ადამიანზე ესეთ რაღაცას ძალიან ნიჭიერი იყო ძალიან ესეთი რაღაც ვიცი რომ ხშირად დავით ყიფიანი წამომდგა რა თამაშ დროს და მის მოქმედების გამო ტაში დაუკრავს და მართალია, აი როგორი, აი შენი თვალით როგორი დამოკიდებულება ქონდა დავით ყიფიანს მის მიმართ? და მასშტაბური თამაშვილური, აი ყველაფერში ეხმარებოდა და ეხა ინდივიდუალურადაც დაელაპარაკებოდა ეხა რა თქმა უნდა სათას და კრებები როცა იყო სეზონი რომ დამთავრდა ერთხელ ტელიგუნდის წინაშე რაც ეკუთნოდა ისეთი სიტყვები შეაქებდა და ყოველთვის ძალიან თქვი დამოკიდებულება დავით ყიფიანის დროს მეყოდი ტორპედოში. დავით ყიფიანი როგორც ფეგურთელის ფენომენზე თქვენი აზრი მაინტერესებს და როგორც წურთნელის ფენომენზე მასა ურთიერთობაზე მაინტერესებს თქვენი კომენტარი. ხო, იმიტავი ადამიანი იყო ხა ფეგურთი, აღვალა მიცი და ხა ყოველთვის და სიცოცხლე არავის აგუბრებია ამ ჩანაცედების მიხედვით. საოცარი ადამიანი და თქვა მსოფლიო დონის ფეხბურთელი შეიძლება თამამად თქვა. Ну и ყველას მოგხსენება. აი ესეთი პერიოდი იყო მაშინ, რომ ჩაკეტილი სისტემა რუსეთ ვერ გადიოდა და დაცულებული ვარ ძალიან დიდ გუნდებს, ბერგუნს მოერგებოდა და თქვია. აი სულის ავიც უნიკალური და ჩემთვის ახ ამხელა ბუმბერას რომ მედიხა, ჩემთვის ის ის ცოტა ისეთ სულ ვემალებოდი ხოლმე. ნუ ახალგაზრდები ცოტავით სულ სადურგას უგეს უკაპნით და აი ეს მაგ დათომა დავით ყიფიანმა ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემს ჩამოყალიბებაში, იმიტომ რომ ან დობის ფაქტორია ახალგაზრდა ხშირად ვერენდობენ თქვა 17-18 წლის ბიჭებს, იმიტომ რომ ამ წელს რა შედეგებს თხოვენ იმას და ეს ადამიანი დავით მენდო და დავიწყე 30 ყიფეთან დავიწყე თამაში სპეციფიკში რა. გაგონილი მაქვს ესეთი რაღაც რომ ხშირად თამაშს ადგილდა მალხაზის თამაშს იმდენად ადგილდა რომ ტაშსაც უკრავდაო აი თუ გამოუხადოს აი თქვენი თამაში თაქტოვანია პირაცაურებში. რა თქმა უნდა, ათოვანებაც არახან ხუმროვებიც იყო, გაბრაზებაც იყო, ყველანაირად. მაგრამ ყველაფერი ყველაფერი ზომიერებებში იცოდა რა. ქუთაისის ტორპედოში თქვენი გამორჩეული სეზონი იყო 2001-2002 წლებში, როცა გადამწყვეტი გოლი გაუტანეთ დინამო თბილისის ჩემპიონები გახდით და იქ სტადიონზე რაცხდებოდა ალბათ ერთ-ერთი დაუწყარი მოგონებაა თქვენთვის. მაინტერესებს ეს წელი, ეს სეზონი მახასასათიანისთვის ქართულ საკლუბო ფეხბურთს საუკეთესო სეზონ წელია. მოგეხსენება ხა რომ საბა აი ჩვენ თითქმის სულ დინამო ხდებოდა ჩემპიონი. აი არა მარტო ის გადამწყვეტი მომენტი როდესაც გოლი თამაში წვდა და ყველა აი მანამდე წინაც მაშინ უკვე ძოძუაშვილი იყო, რეზ ძოძუაშვილი.
და დაწოკებიან და გავხდი პირველად ჩემპიონები და ეს რა თქმა უნდა დიდ ემოციებს აიღო დაკავშირებული და ერთ საინტერესო იმასაც მოგიპოვეთ ამაში პირველად ჩემპიონი გავხდი კიდე თელი ქალაქი გამოსული იყო და აი მეგობრებო წავედით რესტორანში ახლა დღეს ყველა ფეხი აფთიაქების არის ეს ყველა იმაში რესტორნები მასე არის იყო ეს ორი სამი რესტორნი და ესა ჩვენ ვიტევ ჩვენ გემოზე რაღაცაა და უცე შემოდის მეორე სული რა როგორ ახარაშები ასე რა და ხდება ეფო დათო მოდისო და აი ეხობოდი. რაი ფარდა იყო დიდი ჩამოაფარები. ყველა სამდე კიდე რომ დაიბალო. და მე გავააგეთ ფარდა ეხოც უკვე არ ქათიყო მოვიდა ჩვენთან სუფრაცა რაღაც მიერთვა სასველი და როგორ მახსოვს შემეგობრებთ ერთად რომ ღერო და აი შეუკეთეს სიმღერა ნუ გამარჯვების ახლა ეს დინამოზია ძირითადად მორგებული მაგრამ უკვე მე ყველა ყველა ჩამოყალიბდა და ჩვენც მოვიდგეთ და აი ოსე ماشي არ ქონდა ტელეფონებიც არ იყო ახლა აპარატის საშუალება რომ გადაგეღო. ანუ უნიკალური დაიკარგა ხო? აი ჩემ მეგობრებთან ერთად ასე ჩემ მეგობრები გადახოვული ხე და რომ ღერო და ერთად რა ისეთი აი რა როგორი სერიოზულიც იყო თქვა მოთხოვნი იყო ისეთი უბრალო და ისეთი იყო აი თქვა ურთიერთობაში და სულ მაგას ვიხსენეთ ბიჭები ახლა მეგობრები რომ აი ماشي რომ რაღაც ქონდა და გადაგეღო ეს უნდა და მეორე რა თქმა უნდა ის თამაში რომელიც შენახსენე რა თქმა უნდა დავივიწყარი იყო ერთი ასეთი აშლაგი ალბათ ქუთაის მეგონი არც ქონია ეს ხალხი ის და ადგილი რო არისო განათლება განათლების პოზიციებზე და იმაზე და თან მაგდროს იყო როგორ ესე იგი ჩვენ თუ ჩვენ მოვიგეთ ჩვენ ხდებოდით რა თქმა უნდა უკვე ჩემპიონები თუ პრესვით თამაშებდით ლოკომოტივი იყო ჩასაფრებული ისინი ხდებოდნენ და თუ დინამოები რა თქმა უნდა ისინი ხდებოდნენ ეს ერთი თუ მაგარი დაძაბული ის დრამა ნუ სერიოზულად და მანდ კიდე როლი ითამაშა და ზვიადის თუ რა გაგას მეკარე როგორ გვახსოვს რაღაც 0-0 იყო ბოლოცუთები იყო ის დარჩენი აი პირისპირ რო აიღო და იქინა წამოვიდა და მე გავიტანე ჩვენ და ეს იყო მაგარი ემოცია მაგას მაშინ იყო თან საკრებულოს არჩევნები იყო ხო და მანქაზასათიანი იყო საკრებულოსი გარდაიცვალა სასალე ისონ დიახლოს ოდა ისიფრიდა კეს და არ გაჭირებს ფოთაში. ანუ თქვენი როლი იმ გამარჯვებაში დიდი იყო. იმ საკრებულოს შეიძლება კე, შეიძლება კე. იმიტომ რომ ისეთი იყო მაშინ. და ჩემპიონო სეზონში ტორპედოში არ იყავე, მაგრამ ამ თამაშს ალბათ უყურებდი ის და აი მაინტერესებს აი კომაგის თვალი, ახ ჩემპიონის თვალი, როგორც კომაგის თვალი და ფეხბურთელის თვალი დანახული ის მატჩი, როცა იმ დღის შემდეგ ძალიან შეუყვარდა მახასიათებელი ქუთაის. მახასასათიანი მანამდეც უყვარდა ქუთაის. საჩემპიონო ჩვენ 3 წელიწადი ზედიზე ჩემპიონები გავხდით და ბოლოს აი ის თელი ქუთაისი რო იყო თამაშზე და იმ თამაშის წდებოდა ბედი. მაშინ უნგრეთში თამაშობდი რა და იქ უყურებდი რა. ნუ ეხა გამარჯვების გოლი გაიტანა, მაგრამ ეხა ეს მახასასათიანს მაკედან დაუშვათ მაგ თამაშიდან რა თქმა უნდა ეხა გუნდს გუნდმა ტიტული მოიგო და ძალიან დიდი წვლილი შეიტანა გამარჯვებაში. მაგრამ ვფიქრობ რომ ქუთაისელებს შემატკივრას მხოლოდ ეს ერთ თამაში არ ახსოვს ისე და ქართველებს შემატკივრას. და ანუ როგორც ქუთაისის ტორპედოში ესევე ყველა გუნჩი სადაც ის იყო თავის სახელი დატოვა და ეროვნულ ნაკრებშიც ყოველთვის წამყვანი ფეხბურთელი იყო და ყოველთვის იმედის თვალით უყურებდა როგორც მის გვერდით მოთამაშე ფეხბურთელი ესე გულ შემატკივრა. ბევრი მარცხი ისტორია, მაგრამ ამ წარმატებული სეზონის შემდეგ დინამო თბილისი იხდიდა 1 მილიონ მახასიათებელ ტრანსფერში. ეს ახლაც დიდი ფულია საერთოდ ქართული ფეხბურთისთვის და აი მაშინ საერთოდ ზოგადად ფეხბურთის მილიონი ბევრი არ იხდიდა ამ ფულზე. რატომ არ შედგა თქვენი ტრანსფერი თბილის დინამოში? სიმართლე რამდენი შეთანხმება მართლა არ ვიცი. არა აგივი ნოდიასთან ყოდა საუბარი პირადად ჩამოსული იყო და მეც სიმართლე გითხრა მინდოდა რა მართლა დინამოში მეც თანახმარ ვიყავ ყველანაირად და მე ისე მოხდა რაღაცნაირად გამიშვის ლოკომოტივის სინჯებზე რა და იქაც სიმართლე გითხრა ნაკლებად მინდოდა დარჩენა მინდოდა აი ქუთაის ჩასულ მოსკოვში ხო და ეიფორიაში ვიყავი და შეგუების ამბავი იყო და ის ისე მოხდა რომ დინამო უკვე აღარ გამოვიდა. ანუ ეხლა მე გამოსახედიდან კარგი იყო რა თქმა უნდა. კარგი იყო, ხო და ნუ არ ვიცი ახლა რო დინამოში და იქ როგორ გამიტარდებოდი ესე და ანუ ძველი სათქმელია რაღაც წინა წელაპარაკობა. ნუ საბოლოოდ ახლა კარგად გამოვიდა იქ ეს მომენტში. მე უფრო ჩამოყალიბდა და გამიტარდა.
შეგახსენებთ რომ ჩვენი სპონსორები არიან ენერგეტიკული სასმელი კაბისა, რომლის შეძენა შეიძლება ნიკორასა და ლიბრეს ქსელებში 100% ნამდვილი ენერგია. ასევე მეგობრებო, ჩვენი ერთგული სპონსორია და მყარია ტურისტული კომპანია ვოიაჟერი, რომელიც თავიდანვე დასაწყისთან გვერდჩიოდა ჯეოტინსა. თუ ამ ცხელზაფხულში არ გადაგიწყვიტოთ სად უნდა გაატაროთ დასვენების პერიოდი, მიმართეთ ტურისტულ კომპანია ვოიაჟერს და ისინი აგირჩევენ საუკეთესო ვარიანტს. ჩვენ ესე ბევრ დროს რეკლამები გვაქვს, ხო, მეტო იწელება, გავაგზავნოთ. ამის შემდეგ უკვე იყო მოსკოვის ლოკომოტივი. აი საიდან გაჩნდა ეს ვარიანტი და ეს გაჩნდა აი ჩვენი ქუთაისის პრეზიდენტი ზურახინიკაძე იყო ქუთაისის პრეზიდენტი და აი მოსკოვის ლოკომოტივის პრეზიდენტი ვალერი ფილატოვი მეგობრობდა. ძალიან ახლო მეგობრები ხო და აქედან მოხდა ეს ის რა. ხო და როგორც შევაწყო უფრო გასინჯებზე ვიყავი მე. ხო როგორც შევაწყო ექვსიც და მერე გავაფორმეთ კონტრაქტი. აქედან მოხდა მეგონია რა უფრო დაკვირვების იმაში იყო და 2003 წელი იყო დასაწყისი. ხო 2003 წელში ჩავედი მოსკოვში. ექვსი თვის მერე გავიფორმეს კონტრაქტი. პატარა ქუთაისიდან დიდ მეგაპოლისში მოსკოვში. აი რა იყო ისეთი, რამაც იქ მოხვედრის შემდეგ ყველაზე მეტად გაგაკვირვათ და რამაც მიიქცია თქვენი ყურადღება? Ну თვითო ქალაქი ახლა რა თქმა უნდა, ახლა როგორც აღნიშნე მეგაპოლისი და ორიქსი ეს ხდება თვალში. მე ესაც ვილაპარაკე პროკები. რა იცი მე რა თვითო თავიდან მართლა მიჭირდა, მაგრამ რა ბაზაზე ცხოვრობდი. არა ფოთაშოს მარათ იზმაილოვი დაგვანეთ ხუთელი ბავშვი ხო დაგვანეთ ხუთელი ხო და სულ ბაზაზე იყო. მე თვითონ მივხედავთ იმისა რომ მოსკოვში სახლიც ქონდა, ყველა სულ ბაზაზე და ეს ბიჭი მაგრამ ეხმარებოდა და ეს თითქმის სულ ერთად ვიყავ რა. და აი მე ნელ-ნელა უკვე შეგუების ის ახლა რა უნდა ქუთაის შეგუებული მოსკოვის შეგუებას დავდეთ რა გამიგეთ. ამას არ ქუთაის შეგუები მოსკოვსაც შეგუები. უცხოენის ბარიერი, აი რამდენი რუსული რაღაც ვიცოდი, ცოტა აი ნუ გაქცევს მოაბრუნებელი ესე რომ იქნება. აი უფრო ცოტა დამშენონდე, მაგრამ უფრო ჩამოყალიბდი მე. ნელ-ნელა აი ამ კითხვაზე წინააღმდეგ გაიცით რამდენიმე საკითხის პასუხი, მაგრამ თავიდან დავსვა ადამიანი, რომელიც მოსკოვში ჩასვლის შემდეგ ყველაზე მეტად აღიხვანათ იქაურ ადაპტაციაში და ვისაც პირველი ყველაზე ახლოს დაუმეგობრდით. ხო, ახლა ვინმე რა გამოჩნდა პირველი, რა თქმა უნდა, რომ ვიცვახსენი, ახლა ძალიან მეხმარებოდა ეს ვიჭი მარათ იზმაილოვი. თან წამყვანი ფეხბურთელი იყო. ხო, მაგრამ წამყვანი ფეხბურთელი ლიდერი ხარ რაღაცნაირად ხო სვანაი და ეს ვიჭი. მე ის უკვე ბევრი ქართველთან გონდა ურთიერთობა იყო, ჩემი მეგობრებიც იყო თათა ქუთაისიდან წასული ცხოვრები მეგობრები და ასე ნელ-ნელა შეგუების იმაში დაგვეხმარა რა. და პრინციპში მე აი თამაში რო იწყებ, ხო, აი ეს გეხმარება ყველაზე მეტად რა. უკვე ძირითად სასავში რო ხდები, აი ეს გეხმარება უკვე გიხსნის კარებს და ყველაზე ეგუები რა თვითონ. რო ემოციური ადამიანი ხარ? ჰა? ემოციური ადამიანი ხარ? ემოციური, კი, ემოციური ვარ. აი იმას ვიზახირო, ესე იგი მეგობრები დამჩინოდნენ. აი ნოკიათი მოძრაობ. რა არის ამ კონდია ეს ტელეფონი, სოციალურ ქსელებში არ არის გამოყენებული. და სულ მეკითხებოდი აი და კარგი მომწერე, რომ სამეთვე რაც სოციალურ ქსელებში იმას ფონსად. მანამდეც ვიყავი, მე მომწკინდა გავთიშე ეს ნოკიათა და ახლაც ვაპირებ გადასვლა ეს ნოკიათა, იმიტომ რომ ცოტა ემოციურად ხოდი ხოლმე რაღაც სოციალურ ქსელში. ხო, დევანდე განსარო მოვლენებს და მოხმედეს და ემოციურად ასე რომ აუ ჯერ ახალგაზრდა ვარ, ნებებო გავიწიო. თან გასა ოჯახები ასე რომ გუთხილდები თავს. ყოფილა ესეთი თამაში. ემოცია სტადიონზე და ზარში არ ფინალზე. ეს ესეთი. ყოფილა ესეთი თამაში, რომლის შემდეგაც კი ტირია. ფეხბურთი. აი ტირილი ალბათ აკლებოთ, მაგრამ არ ვიცი გაბრაზებული ხშირად ყოფილა რა. რომ თამაში გაიცნები, მაგალითად ეგეც აი ყველაზე მეტად რო იყო გაბრაზებული. ალბათ არ და გაუწყდება ხა ეგეთი თამაში. თამაშები იყო გადაწყვეტი, ახლა თქვა საქართველოს ისე თამაშობდი, აი თქვა ნაკრებში თვითონ გაბრაზებული ვიყავი. ხო, შეიძლება სამწუხაროდ ვიცოდი. აი ლოკომოტივში იყო აი თქვა მონაკოსთან რა მეორე ფინალი, იმიტომ რომ აი თვითონ მართლა ვაჯო ყველანაირ ვაჯობნი. აი მოსკოვში თვითონ იმდენი ძალიან სერიოზულად ძალიან სერიოზული ჰქონდა რომ გავსულიყავი შემდეგ ეტაპზე რა და ეს ძალიან დიდი მიღწევა იქნება და მონაკო ვიცოდი ფინალი თამაში. ეს იყო და მართლა თან
ჩემპიონთა ლიგის მოგესწრება და თამაშები აკლა ემოციას იწვევს და ეს უკვე ესეთი ყველაზე და რუსეთ ჩემპიონატში განამსხვრდა თამაშები იყო სადაც რაღაც შემდეგს ვერ ახსენებ და ბევრი მომენტები იყო სადაც მახლოს ტენის ურთიერთობა იურისიონ ო იურა თავიდან სიმართლე გითხრა ხო არ შეგონია ესეთი ურთიერთობა რო გითხრა თავიდან რაღაცნაირად ახლოვანებული იყო 2003 წელი თვითონ გავატარე ისე რა ერთადად სათადა როგორც გამზე და იშვიათად გამოდიოდი ჩდებოდი და უკვე 2004 წლიდან უკვე ვოი მისი ნდობა რა უბრალოდ გავამართლე მისი მედები და უბრალოდ ეს მონაკო იყო გადამწყვეტი ჩემს კარიერაშიდან რა რაღაც მომენტში ლოკომოტივში გავაგზელე მე კი იმიტომ რომ ეს ერთ თამაშობდი ხო და მონაკოსა დამაკერეს და დაცვის ხაში პირველი ისე და უნდა გამემართლებია უნდა მეთამაშა და აი წავიდა გავამართლე და მის მერე უკვე მენდობოდა ევრისიომე და ყოველ მისი ნდობას და ჩამოგარგო ურთიერთობაც სამი სიტყვის როგორ დაახასიათებდი ამ ადამიანს იური სამი სიტყვი ხო ეს კარგი ჯიგარი ქართველია თქო ამბობ რა იმიტომ რომ მართლა იმდენი ჯერ სულ ქართული გუნდია ლოკომოტივი სულ ქართველები თითქმის სულ ყავდა აი ჩვენამდე ამ თავიდანაც აღმოჩნდა ჩვენამ ნოდია იყო და ძველი თაობა და მე როგორი ჯანაშია ჩვენ ხომოდებ ძალიან ბევრი სულ ყავდა ქართველი გუნდა ბევრი ქართველი ფეხბურთელები და ბევრი მეგობარი ყავს ქართველი და აი მართლა ქართველია ნახევარ ქართველია Мне было очень приятно работать с Малхазом, потому что он правильный человек. Он человек команды. Он с хорошим воспитанием. И он всегда понимал те задачи, которые перед ним стояли. К нам он пришел из Кутаиси. И на первых порах у него, наверное, не все все-таки получалось, потому что на его позиции были игроки, на тот момент немножко сильнее. Позиция его была полузащитника. В дальнейшем у нас центральный защитник Чугайна ушел из команды, и мне понравилось, как он одну двустороннюю играл на позиции центрального защитника. И после этой тренировочной работы, после этой двусторонней, я его практически не менял. Он играл уже у нас постоянно. Локомотивщик, заходи, Рогорд, снахи Орцвели. Гахти, Цвели. А я... აგუს არ გაგიჭირდა, იმიტომ რომ შემტევი აი ისე ვეთუდან წახვედი დაცვაში. ისა, ხო, რა თქმა უნდა, ცოტა როარჯდება. აი თქვა შეიძლება ნახევარცვლი აიწო თავდასხმაში, თქვა და ნახევარცვლი აი ახო რაღაცა შეიძლება, ხო. უბრალოდ იყო ესეთი მომენტი, ესე იგი 2003-ში არ თამაშობდი, სათამაშოა საერთოდ და პრეზიდენტა ვიყავი შესული, რომ თქვა რომ აი სადღაც ასულეყავი რომ სათამაშო პრაქტიკა მქონდა. ა მისტერო კარგი ადამიანი იყო, კარგი ურთიერთობა ჰქონდა. ვალერი ფილატოვი, მადლობა ყველაფრისთვის. მადლობაニャს. და ის გორებზე მედიოდა, გუნდი ემზადებოდა მეორეფინალში მონაკოსთან. აი წაღევიო გუნდს და ნახოთო და რო ჩამოყალიბა მე პრობლემა არ არისო და აი წელიწადს ხო თავარი ცენტრალური მცველი სერგეი იგნაშევიჩი წავიდა CSKA-ში. ხო და იქაც ახლა ორი სასტავი რო თამაშობდა, ხო სულ მეორე სასტავში ვიყავი, მაგრამ ათამაშია სულ დაცვაში. და მახსოვს აი უკვე სადაც ერთი კვირა იყო დარჩენილი მონაკომდე ხო და დამიძახეს აი მოკრილავდით მოსკოვში და ზუსტად 5 დღეში იყო თამაში რა და მეორეს როგორ მახსოვს პირველი კითხვა იყო საცხოვრებო მეოთხე არბაზი იყო და არბატი ცოტა ისეთი ქუჩა არის როგორ შეთანხმებს და რომელი გიქცა აი ვიცი მაგალითად შარდენი ნუ ეს ხო ეს კაზინოები კლუბები ყველაფერი რო არის ამ ქუჩაზე რა და არბაზეო მაშინ შეო გადახოლე დარჩებიო ბაზაზე და აი დარჩები მოემზადე მონაკოს და თამაშო და თამაში ცენტრალურ ძველად ო აი ისე ვიყავი მოწყურებული თამაში თვითონ კარებში და ცოტა ჩავეყენები იქა შევადავდი არიყავი მაგრამ რაღაცა იყო ხო განცდა იმისი რომ როგორ ახლა საფასურო თამაშზე თან ჩემპიონთა ლიგაზე როგორ ცენტრალურ ძველად როგორ გავამართლე და გავამართლე მე და აიქენა დაიწყო და ჩამოყალიბდი ცენტრალურ ძველად
წელი 2004 წელში ამერას გასაკვირია უნდა იყოს საუკეთესო ძველის რუსეთის საუკეთესო ძველის მოგვარი. Ანა დიდი მოულოდნელობა იყო ეს თქო. რა თქმა უნდა, მოულოდნელობა იყო ძალიან დიდი. ყველასთვის მოულოდნელობა იყო. პირველად როცა ამ სიუჟეტის შესახებ მოგწერეთ და გითხარით რომ მახო დავითანხეთ, ეს პირველი მესიჯი თქვენ იყო გიოცავთ რომ დაითანხეთ. ალბათ იმიტომ რომ კარგად იცნობთ მას. აი მე მაინტერესებს ის რაღაც შეგვიძლია თუ არა მალხაზ ასათიანი შევადაროთ კამერებთან უკომუნიკაციობის კუთხით საქართველოს ნაკრების დღევანდელ კაპიტან ჯაბა კანკავას. პირველ რიგში მართლაც გილოცავთ, ვინაიდან როგორც თქვენ თქვით, ან როდესაც მომწერეთ, ერთი მხრივ გამიკვირდა, მაგრამ მეორე მხრივ მესიამონა და გეტყვი ჩემ გულახდილად, ან რა მესიამონა, მესიამონა ის, რომ მალხაზი, ანუ ასათას ასე მოიხსენია ფოდიში ამისთვის, რომ ეს არაჩვეულებრივი ადამიანი და მათ შორის არაჩვეულებრივი ფეხბურთელი რაღაცნაირად გაჩნდა სურვილი თქვენ მხრიდან ამ შემთხვევაში, რომ გულშემატკივარს კიდე ერთხელ გავაცნოთ და ვანახოთ მისი წარსული და თვითონ პიროვნება, თუმცა მოგილოცეთ ზუსტად მაგიტომ, რომ მისი ცხოვრებიდან, მისი ზოგად დამოკიდებულება, ანუ ურთიერთობა, კომუნიკაცია რასაკვირველია გვაკლია ფეხბურთს და მათ შორის ჩვენც და გამიხარდ ნამდვილად, რომ ესეთ რაღაცას დათანხმდა თვითონაც და თქვენ სურვილი გავიშლეთ. რაც შეეხება ამ შედარებას ჯაბას და მალხას შორის, ვიტყოდი, რომ შეიძლება რაღაცა პარალელის გავლება. კი, ჯაბა ზუსტად ისეთი პიროვნება არის, ცოტას ლაპარაკობს, თუმცა ძალიან ბევრს აკეთებს მოედანზე და ნამდვილად არის გუნდის ლიდერი. და მალხაზი ზუსტად ასეთი იყო მოედანზე, ნამდვილად იყო ის მოთამაშე, რომელსაც ყოველთვის ენდობოდი, ასე ვთქვათ, და ბედნიერი იყავ, რომ მასთან ერთად გიწევდა მოედანზე თამაში, ისე როგორც ჯაბა. აი რამდენად დიდად წარმოაჩენს მახას, რომ აი ადამიანი იყო ნახევრად ცოლად და უცებ ცენტრალურ ცოლად გარდაიქმნა ესე ჩემპიონში, როგორც რუსეთია. იცი რა, როდესაც ადამიანმა იცის ფეხბურთი რა არის და ფეხბურთელია, ნებისმიერ პოზიციაზე შეუძლია თამაში ერთნაირად, თუ ეხა არ ვიტყოდო მანდამეთ კარში თუ არ ჩადგება, ხო? იმიტომ რომ მეკარე სპეციფიკა. მას თავისუფლად ერთნაირად შეეძლო თამაშა ცენტრალურ ცოლად, ერთნაირად თავისუფლად შეეძლო თამაშა წინ აპო საგდენახევარ ცოლად ნებისმიერ პოზიციაზე რა, ასათ არ დაიკარგებოდა ერთნაირად ერთ დონეზე ითამაშებდა. ნუ ეხა ლოკომოტივსაც შეეხება, როდესაც ის მოხვდა ლოკომოტივში, მაშინ ძალიან ძლიერი კონკურენცია იყო მაგის პოზიციაზე, იქ იყო ხახლოვი, ლასკოვი, იზმაილოვი, რა ვიცი, ძალიან ბევრი, ხარ მახსენდება კიდე მამინოვი, მოკლედ ბევრი ფეხბურთელი, ამიტომ მოხდა ისე, რომ დააყენა ცენტრალურ მცველად და თავის შესანიშნავად წარმოაჩინა, საუკეთესო მცველიც ხშირად გამხდარა არამარტო კონკრეტულ თამაშზე მთლიან სეზონში და მე ვფიქრობ რუსეთში ერთ-ერთი გამორჩეული ფეხბურთელი იყო, თუმცა გულიწყვევა იგივეს ვიმეორებ, რომ ვერ შეძლო მაინც ჯე თავი დაანება ადრეულად საკში და მერე ვერ შეძლო ევროპაში დიდონეზე თამაში, რომელიც თავისუფლად შეეძლო ჩემი აზრით რა. წლების შემდეგ, როცა მახარ ასათიანზე გეკითხებიან ის კარიერაზე, უდაცოდ ისაუბრობ თუ ახლოვანად? ჩვენ ეს ორნაირად დასმული ერთ კითხვაში არავის ანთაუსია შეერთი მიდა აღნიშნა. აი ამაში ხო ლევან კობიაშვილისთვის
არ არის უცხო ამდენი პოზიციაზე თამაში, ითამაშიას დაცვაშიც კი თამაშია ნახევარდაცვაში, მაგრამ ალბათ საერთოდ დიდი სიგიჟეა, გამთამაშებელი იყო და ცენტრალურ დაცვაში დაქციონ. აი თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რომ გვიპასუხოთ ამ კითხვაზე, რამდენი რთულია იყო ნახევარმცველი მაგალითად და შემდეგ უცებ ცოლად გამოქციონ ამ ის რაც მალხაზმა შესანიშნავად მოახერხა. ეს ზოგადად პოზიციების ცვლილება მოთამაშის ჩემისთვის დიდი პრობლემა არ არის, თუ არის მოთამაშე ინტელიგენტი ამ საფეხბურთო კუთხით და თუ აქვს სათანადო განათლება და ცოდნა და თუ არის პროფესიონალი. ზუსტად ასეთი იყო მახაზ და ზუსტად ამიტომ არ იყო მისთვის პრობლემა პოზიციების ცვლილება, ვინაიდან ის საფეხბურთო ენით რო ვთქვათ, საკმაოდ განათლებული იყო და იცოდა კონკრეტულ პოზიციაზე რა იყო მისი უშუალო ფუნქცია. და შესაბამისად ეს თუ მოთამაშე მიცის, რა საკურველია მისთვის დიდად პრობლემას ვერასდროს წარმოქმნის რა პოზიციაზე ითამაშებს. რა საკურველია შეიძლება პოზიციის ცვლილებამ პრობლემა შეიქმნას, როდესაც ფლანგებზე თამაშობ. ხა ცხადია, თუ შენი ძლიერი მხარე მარცხენა ფეხი არის, მარჯვნივ უფრო გაგიჭირდება, იმიტომ რომ სხვანაირი დგომა გჭირდება, სხვანაირად მოძრაობს, სხვანაირად ბურთს იღებს. თუმცა როდესაც საუბრობ ჩვენ შუა ხაზში, ხო, იქნება ეს დაცვით შუა ნახევარმცველი თუ უფრო წინ წაწეული, რასაკვირველია აქ პრობლემა ნაკლებად გექნება, ზუსტად ეს იყო მალხაზის მოცემულებაშიც. თუმცა მე მგონია, რომ მისი უკან დაწევით, როგორც ამ შემთხვევაში გუნდმა იმ გუნდში სადაც თამაშობდა, ანუ მაშინ თავის მწვრთნელს ასე ჭირდებოდა და რასაკვირველია სარგებელი მოქონდა თავის გუნდისთვის, თუმცა ჩვენთვის ნაკრებისთვის მეტად სარგებელი მოქონდა, როდესაც ის წინ თამაშობდა. თუმცა ასევე ვიტყვი, რომ ჩემ მას გულახდილა და ეს თვითონაც ის ხშირად ვისაუბრია ხოლმე, მისთვის ეს კაი არისო და უფრო რაღაცნაირად გახდა ასე ვთქვათ მცველი, რომელიც ამ შინაგანა თავისი სათამაშო აზროვნებით და ფილოსოფიით იყო უფრო შემტევი მოთამაშე. მე ასე მგონია, რომ ეს მისთვის კაი არისო, თუმცა ხო გეუბნებით, ანუ ესეთი დონის მოთამაშისთვის პოზიციის ესეთი ცვლილება დიდი პრობლემა ნამდვილად არ არის, თუ გაქვს ის განათლება და ის საფეხბურთო კულტურა თუ არის შენში, რომელიც ასაკურველი მარხაში იყო და ამიტომაც იყენებდა და ამიტომაც ნებისმიერ იმ პოზიციაზე, სადაც უწევდა თამაში, თამაშობდა მაღალ დონეზე. შეგვიძლია თქვა თუ არა, რომ მოსკოვი არის ყველაზე დიდი ცნობების ქალაქი? არა, ცნობები ხო ადამიანი, პირში ადამიანი შენ თვითონ თუ ახლა ცნობა, მე მგონი უფრო შეზეა დამოკიდებული ყველაფერი და ნუ ახლა უფრო მეტი არის, თქვა ვიდრე ქუთაისში. ო, უფრო მეტი ცნობა არის მოსკოვში. პირველი მატჩი მოსკოვის ლოკომოტივს როგორც ცვლად ჰქონდათ მონაკოს წინააღმდეგ და იქ ერთ-ერთი გამორჩეული შემტევი დაძოპშო ამოკეტეთ, ესე რომ ვთქვათ. აი იმ დღეს როგორ გაიხსენებდით და აი რო გაიგეთო იმ თამაშზე ცვლად უნდა გეთამაშოთ, აი იქ დღე ეგ ემოციები მაინტერესებს, აი რა ემოციები იყო თქვენ? ო, იგი აღნიშნე, რომ ახლა მონატრებული ვიყავი თამაში. მაგრამ პეციში მნიშვნელობა ჰქონდა ჩემთვის. სავ თამაში, მაგრამ ასეთ პოზიციაზე არ ველოდებოდი და ცოტა რაღაც ნერვულობის ხონი აქვს. მაგრამ რა ვიცი, ეს რო დავიწყე თამაში, ჯერ იმზე ნერვულობდი, ჩემპიონთა ლიგის ხო ის ისე გაჟრიალე. მე რო დავიწყე თამაში და რა ვიცი, წავიდა კარგად, და მალე გავიტანე გოლი, მე რო მეორეც მოაყოლე და რა ვიცი, აეწყო და აეწყო. საუკეთესო იმია საფეხბურთო საუკეთესო იმია თქვენ? Ну, чуть рад когда საუკეთესო იმი ჩვენი იმია არის. ოკეი, ну, сай შენი ეროვნული ქვეყნის იმია პირველი. მე მისმერე, რა თქმა უნდა, მისმერე პირველი იმია. მოსკოვურ დერბიში სპარტაკთან ბოლო წუთზე გოლი 4-3, ერთ-ერთი გამორჩეული მატჩი მახაზას თენის კარიერაში იყო, თუ არა ეს თქვენთვის მოსკოვური კლუბის მაისურის ჩატარებული საუკეთესო შეხვედრა? Ну, საუკეთესო შეხვედრას ბოლო მომენტამდე ვერ დავარქვი, იმიტომ რომ იყო იქ ჩემი რაღაც რალეულობა რაღაც გოლებში. Ну, ბოლო მომენტში თვითონ ყველაფერი ამანაზღაურა. Спартаку сейчас стоит спорить матч ЦСКА. И не расслабляться ни в коем случае. Маринов, навес, опасно! Да! Это гол! И это не просто гол, это такого матча. Это гол с большой буквы. Малхаз Асатиани, 4-3. Мы еще дали вам тавлет. Смотри, это гамурчевый гол. А мы с ним, с ним там еще был Зенита.
ისტო წინა თამაშის ინიციაც მოუგეთ. და სპარტაკსაც და სპარტაკი ჩემპიონს ძოლობდა იმ წელს. და რაღაც მომენტში შეოფერხეთ და რა თქმა უნდა ბოლოს ყველაზე დიდი ბედნიერება. ხო და ყველაზე დიდი ემოციას გაჩვენ ბოლოს წუთზე გაგაქვს. ნუ შენ იქნებ ვიცარი შენ გუდი რომ ბოლოს წუთზე იყოს. და ყველაზე დიდი ის არის რა ქვია ოიცი რომ ბოლოს წუთზე გაუშვი ხო. აა ემოციები დიდი. ყველაზე მეტად რომელი გუნდი იყო მოსკოვის ლოკომოტივის ტერი რუსეთში. აი როგორი იყო ისე ახლა ცსკა სპარტაკი აი ესენი დაპირისპირებული გუნდები აი ფანებით აი თქვა სპარტაკი ზენიტი და სამართლე ჩვენ რავი ესე ცოტა ისეთი გუნდები ინტელიგენტური გუნდი ვიყავთ ასე უზახოთ ჩვენ იმას რომ ყველას და კარგად ვიყავთ და ისეთი რა ხა რა თქმა უნდა გამორჩეული თამაშები ცსკა სპარტაკი ზენიტი ლიდერებთან სული ყומר აი ესეთი დაპირისპირება თქვა როგორც სპარტაკს და ცსკას ხონდა სპარტაკს და ზენიტს ხონდა ესეთი არ ხონია რა თქვა ისეთი ფანები რა ჭამდნენ თქვა ესეთი აი ჩვენ ხონდა და ისეთი სალენე ინტელიგენტური ფანები ყავდა რა ამაჩი შემდეგ იურსიომის უთხრეს რომ აი შეხედეთ მახაზას და შეტევაში დააყენეთ და 4 გოლი გავიტანეთ და იურისიომნა უთხრა იმიტომ გავუშვით 3 გოლი რომ მახაზასტენი არის გადაცვაშიო მე მაინტერესებს აი რამდენად ხშირი კონტაქტი გქონდათ როგორც წურნალს და ფეხბურთელს თქვენ და აი ბოლოს თქვენი კონტაქტი იურისიომთან როდის შედგა იურისიომთან შედგა აი ჩემპიონები რო გახდნენ აი დიდი ხნის პაუზის შემდეგ აი ფუტბოლია ყავდა მაშინ გუნჩი და მაშინ დაურეკე მეულოცე და მეუთხარი მეუთხარი და რა თემებზე ისაუბრეთ თუ ისაუბრეთ არა დიდხანს არ გვისაუბრა მეულოცე გაუხადა თვითონაც და მეუთხარი მე ერთ-ერთი კაცი ხარ რომელსაც იცის ეს ლოკომოტივის სისტემა და აა პრეზიდენტი რო იყო მეუთხარი რუსეთის პრეზიდენტი ერჟთელ ერჟედეს ჩაგაბარედი ხო რა თელი იმას ჩაგაბარედი ხო და მოკლე საუბარი ხო მაგ ეს იყო ბოლო საუბარი ჩვენ ისე მანამდე ხარ ხო გონდა უთერთობა უჩიდეთ კიევშიდაც ერთად ვიყავით მან წამიყვანა თითქმის მე უკან დამაბრუნა ეს ისეთ კარგი უთეთ. კარგი კაცია რა. წავიდა კიევში, წაგიყვანათ, რაი რატომ ვერ ეწყო კიევური კარიერა მახაზასათიანის. რა იცი, ახო ვერ ვიტყვი, არა ეს რაღაც ვიყავი ერთი სეზონი ვიყავი და ასე თუ ის თამაშები თვითამაშია რა. ხო და მე აი რომ მოვდიოდი, ცოტა შორის მაშინ ვალერი გაზაევი მოდიოდა და მქონდა საუბარო პრეზიდენტთან, სუკისთან რომ უნდა რომ დარჩენილიყავი რა. ინდროინდელ ლოკომოტივს და დინამო კიევში ის დიდი განსხვავება იყო. აი ახლა იმ დროისთვის ხო რა თქმა უნდა დინამო კი უფრო იმაზე იყო რა უწოდების იმაზე იყო აა როდესაც მე ასეთიანი გავიცანი ასეთა გავიცანი მაშინვე მივხვდი რომ ეს იყო ძალიან თავდაბალი ადამიანი აა ძალიან თავდაბალი და უბრალო ადამიანი მიუხედავად იმისა რომ ეს იყო უდიდესი ფეხბურთელი უდიდესი ტალანტის მქონე და ძალიან უყვარდა ქართველი გულშემატკივარს და დღემდე უყვარს და ასევე მის პირად გულშემატკივარს, როდესაც ის მოსკოვის ლოკომოტივში ირიცხებოდა და შემდეგ უკვე სადაც ჩვენი გზები უშუალოდ გადაიკვეთა, ეს იყო კიევის დინამო. რა მახსენდება მასთან დაკავშირებით იყო ესეთი ისტორია. როდესაც დინამო კიევში ვიყავით, ესეთი რაღაცა შემემთხვა. მაშინ მოიხსენებათ, ნუ საკმაოდ ფეგურსელები და მithumetis მაგასახში ცოტა არ იყოს პიჟონურად მოდურად აყოლილები. რაღაც ერთ-ერთი ბრენდს არ დავასახელებ, ერთ-ერთი ბრენდის ასე თქვა საფულე მომწონდა, რომელიც ღიმდა ძალიან ძვირი. მე გადავწყვიტე ამ საფულის შესაძინად შევსულიყავი ამ ბრენდის მაღაზიაში და ისე აღმოჩნდა, რომ ესეთი ელიტარული მაღაზია იყო, რომ იქ ფეის კონტროლი უნდა გაგებო, ანუ ესე რაღაცა უბრალო მაისურით და კეტებით ვერ შეხვიდოდი და ძალიან მეწყინა. ვიყავი 17 წლის, ვიყავი მეგობართან ერთად, რომელიც დემორფარცვალია ყველას გახსოვთ ისიც დინამო კიევში ირიცხებოდა და მოკლედ ესეთი ისტორია იყო, რომ არ შეგვიშვეს ძალიან გული დამწყდა და ეს ყველაფერი რატომ ღაცდა როგორღაც მაგრამ ასათამ შეიტყო, გაიგო, უჩუმრად მეორე დღეს წამიყვანა. ანუ დამიცახარ ვარჯიშს მე ჩაიცვი, წავიდით, მეგონა რომ რაღაც კალაში გავდიოდით. როდესაც ასათასთან ერთად ვიყავი, ნუ ჩაული წესი იყო, რომ ჩვენ ეკლესიაში დავდიოდი ზამშირად. სამჯერადაც ჩავთვალე, რომ მე მას ეკლესიაში მიყავდი და შემდეგ ერთად ვახშმოვდით ხოლმე, მაგრამ აღმოჩნდა ისე, რომ შევიდით ამ მაღაზიაში, სადაც მე წინათას არ შემიშვეს. ეს ძვირად ღირებული საფულე, ასე ვთქვათ, იყიდა და გამომწვა საჩუქრად. და პატარა ეთეოსიტყვით უთხრა საყვედური მენეჯერს, რომ ისე არ შეიძლება, არ შეიძლება ადამიანები შეაფასო თანის ამოსი და ამ შემდეგ. ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ
როგორი ანუ ყურადღებიანი ადამიანია ეს უბრალო მაგალითი მე დამამახსოვრდა და დღემდე ვინახავ იმ საფულეს არ ვიყენებ ყოველდღიურ ცხოვრებაში მიდევს რელიქვიად როგორც ასათას სამახსოვრო საჩუქარი ჩემ და მე ფეხბურთელობის დროს გასახსნელში როგორი ადამიანი იყო გასახსნელში არ ვიცი აბა ყველა იმენა ის ამან არ აღმოვარდა და არ ყოფილა ესეთი გამოჩეული კორცნობის პერიოდში დაბალი ადამიანი იყო კი არაჩეულები ხალხი ეს არ უძებს არიან ხალხი ისე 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 არ და აი შეუმის ის არა მომისტება და აი რამიტომ ოფისის შეუმის ესეთი გამოშვების ეგო მის და არ არსებობდა ავტორიტეტი იმიტომ რომ ვერ უცხოთა მომშავე რომელიც აი თან ავტორიტეტს კარგავდა შემდგომში იმიტომ რომ აჩერდა ხალხს ისის საბურავი ყველა ის არებია რაც ხო აჩერდა ადამიანს აი შეუმის არამთან ახსოვს აი ის ადამიანობა არის ჟურის ეს ყიროდა უბრალოდ ეს გამოჩენილი იყო ვიდრე აქტივობი ნახული და უბრალოდ სასაუბროები და აი დაგუწერეს და მახსოვს ბიჯეტი ასე აი და დიდი აი ეს უნდათ ის და ნაციონალოს ჩამიქრობა და ეს და და ასე ის იმუნიზაცია და ასე ჩამიერეს და სულ ეს მახსოვს ეს ბიჯეტი და ძრო აი სერვერზე მიჩეულოს უბრალოდ და ვისმოხდა ეს არა არავის არ მოგდერია მაგრამ აი იქ ყოველდღე ხო ეს უმო მოდენიმე დღეს უკან ვისაუბრე და ისეთ რამე მითხრა რომ ითამაშეო სანამ შეგიძლიაო ანუ ამ სიტყვებით მივხვდი რომ ის დღეს ალბათ განიცდის რომ მან ფაქტიურად თავისი კარიერა 30 წლის ასაკში ესეც იგი პიკში იმყოფებოდა და თამაშობდა უმაღლეს ზონეზე მან ამ ასაკში მიიღო გადაწყვეტილება და ფეხბურთიდან წავიდა და ვფიქრობ რომ ასად ეს ყველაფერი რაც იმ გულში გაქვს ჩარჩენილი ცოტა არის და რაღაცა ხინჯად გაწევს ესე ვიტყოდი თუ გაქვს ამის პატარა შანსი და ფიქრი ჩვენ ყველა ძალიან გაგვიხარდება თუ ქართულ ფეხბურთს დაუბრუნდები და უშუალოდ ქართულ ფეხბურთის საქმიანობაში ჩაერთვები მე პირადად გული მწყდება რომ უფრო მეც ვერ მიაღწია რა თქმა უნდა ძალიან ბევრს მიაღწია რუსეთის ჩემპიონიც იყო და რუსეთში გამორჩეული მცველიც და ნახევარმცველიც მაგრამ ჩემი აზრით ჰქონდა ყველაფერი რომ ევროპის რომელიმე მაღალი დონის გუნდში ეთამაშა იმდენად დიდი ტალანტი იყო რომ რამოდენიმე პოზიციაზე თანაბრად შეეძლო თამაში ასევე მე პირადად განვისადე და ალბათ სხვებიც ეგრე განიცდიდნენ რომ მასთან ერთად ვინც თამაშობდნენ ძალიან დიდ თავდაჯერებულებას აძლევდა თანაგუნდელებს. Для меня Малхас это отдельная тема, человек с большой буквы. Мы по сей день, несмотря на то, что прошло много времени, мы по сей день общаемся. Созваниваемся, когда Малхазик приезжает в Россию, мы обязательно видимся. Жалко, что сейчас такое время, что давно уже не виделись, но думаю, увидимся с большим удовольствием. Что касается Малхаза, то для меня он настоящий пример. За мою долгую, длинную карьеру я даже
не встречал такого человека во всех отношениях, такого с таким чистым сердцем, такого порядочного, как он относился к молодым ребятам, какой он был вообще внимательный к окружающим, сколько он помогал и помогает людям. Для меня это дорогого стоит. Я очень рад, я горд, что я по сей день общаюсь с Малхазом, потому что, еще раз скажу, он для меня настоящий товарищ. Каргат махсендеба из периоды, махсос беури ахалгазда фегуртали виқавит накрепши, тексме 17-18 წლისები, фактурат бавшები виқавит და ძალიან გვეხმარებოდა ადაპტირებაში. ასევე იმდენად თავდაბალი და უბრალო ადამიანი იყო, რომ მასთან ურთიერთობაში ვერ იგრძნობდი ვერანაირ დისტანციას. გავიხსენები შოტლანდიასთან თამაში, რომელიც ჩემი პირველი ოფიციალური თამაში იყო ეროვნულ ნაკრებში. მახსოვს თამაშის წინ იმდენად პოზიტიურად მესაუბრებოდა, რომ მთლიანად მომეხსნა თამაშის წინა წნეხი. თქვენი არის იმდროინდელმა ნაკრებმა წარმატება რატო ვერ მიაღწია? აი დღეს რაზეც საუბრობთ, რომ ფეხბურთელი ვარ ტოპ ჩემპიონატებში, აი მაშინ ყავდა ინგლისში, იტალიაში, გერმანიაში ფეხბურთელები და აი ყო ამის მიზეზი როგორ ფიქრობთ? აი ყველაზე მაგარი თაობა, ოკეი, რა თქმა უნდა, ყველა იმაშობი თქვა, რომ თაფთებით იყო ეს არველაძე, ქიმფლაძე, ჯამარაული, ყაველაშვილი, იქშელია, ცხადაძინო, რა ვიცი, ვარავე გამოჩის ახა ყველაზე მაგარი სასტავი ესენი იყო და ახლოს იყვნენ თითქმის რა მასში დააგდათ, რამდენი სამი ქულა დააგდათ, მე მგონია. აი მოლდავეთთან საჩდაც წააგეს გასვლაც. და მოლდავეთი არ იყო ისეთი გუნდი და აი მესამე გუნდი დაიკავეს. ხოდა რა იყო, რა ვიცი, თუ შეიძლება ვთქვათ აი ცნელის ფაქტორი ახლა რა თქმა უნდა არ მიწეს დიდი ფეხბურთელი ალექსანდრე ჩივაძე, ну რა თქმა უნდა ფეხბურთელი ადონის ფეხბურთელიც იყო. მე ვფიქრობ, რომ შეიძლება ინდონის ცნელი არ იყო რა, არ ეწყინება ჩემგან ეს, ძალიან დიდი ფეხბურთელი იყო რა თქმა უნდა. და შემოსელის ფაქტორი თქვა, შეიძლება ეს ვთქვა, რომ აი თქვა ცოტა ესეთი მე ისეთ გამოშე ევროპის დონეზე ბიჭებში შედავდა, ალბათ ვფიქრობ, უფრო აი ცოტა უცხოელი ცნელი და ან რაღაც ნაკრებში შეკრულა, რაღაც ნაკრებში შეკრულა, აი კი შეკრულა, არაკდათ მაგის ახლა ერთად ხო, მაგრამ აი მე ვფიქრობ, რომ უცხოური ცვლილი უფრო შეიძლება უფრო მეტი შედეგი დაედო თქვა რა. იმ დროინდელ ნაკრებში ყველაზე ახლო ურთიერთობა რომ ფაუტალთან ყავს ნაკრებში, აი შეკრებოდი ერთად იყავით და აი ახლოს ვიყავით ძალიან მაშინ ვინ იყო ახლა თითქმის ყველა სახლი, აი საქართველოს ნაკრებში, საქართველოს შეიძლება ეს კითხვა და სხვა თქვა უცხოეთში ვთამაშობ, თქვა ვისახა, აი თქვა რუსეთში ვისახვენა ურთიერთობა და შემო გამოარჩეული სამფეხურთელი და აი საქართველოს თითქმის ყველა ერთ-ერთი გუნდი ვიყავით და ძა ყველას ერთმანეთთან ძალიან ძლიერი ურთიერთობა ქონდა რა. არ იყო თქვა ესენი უფროსი თაობაა ცალკე აი მშობიან, აქეთ პატარები არა, ყველა ერთად ვიყავით რა თითქმის. თუ ხალხს კითხავთ, აა ისე როგორ ფიქრობ, ეცხინება ჩივაძე ეს? არა, მოდი ყველა მისრო არ იყო ესეთ ფეხბურთზე, ისე ესეთი ფეხბურთელია, სასწაული კაცი. დღეს თუ ჩვენ ხალხს ასე კითხავთ იმ დროინდელ ნაკრებს, შეიძლება ვერ ვთქვა, რომ იმ ნაკრებს ერთ-ერთი თავკულმა იყო არაგუნდულობა და გახლეჩილობა. როგორ ფიქრობს მახაზის თიანი, იყო იმ ნაკრებში ურთიერთობები გახლეჩილი? ახლა იმ ნაკრებში ჩვენ რომ ეს დავასახელ, იმ ნაკრებთან პერიოდ ჩომე არ ვიყავ, მე მომიწია მე რამოდენიმე ფეხბურთელთან იქიდან, იმიტომ რომ ბერმა დაანება თავი და 1-3 ფეხბურთელი მომიწია, მე უკვე უთეთოთ არველაძე, ჯამარაული იყო, კიგლაძე ისე პატარა ის იყო და მე პობიაშვილი ისინი ნუ თავი ახალგაზრდები იყო, კალაძე და ისინი. ხოდა აი უთახმო რა ვიცი, ბიჭებში არასდროს არ იგზნობოდა რა. აი სტაბილურობა გვაქვდა რა, იმიტომ აი ისე თამაშ რაღაც მოვიგებდით, მე თქვა ისე თამაშ ვარლოდები, აი წააგებდი რაღაც, აი სტაბილურობა აქვს და სულ ნაკრებს. ხოდა აი დღეს არის მართლა ისეთი ნაკრები არის, ხო, რომელსაც აი სტაბილურობა გვიჩვენებს, მიუხედავად იმისა რაღაც შეიძლება იქ უეფა რაღაც ხელი შეგვიწყო და ისეთ მაგრამ ის გუნდებთანაც ხოგინა თამაში მოგება გინდა ის და სულ შეიძლება გუნდებთან გარკვეულად თქო, თუმცაღაც ხო და ეს არის ნაკრები, რომელსაც რა ვიცი, ჩამოყალიბებული თან ყველა დიდი პლუსია, ყველა თამაშობს თითქოს გუნდებში რა. და ეს ადრეს ეს პრობლემა იყო, რომ აი ხშირ შემთხვევაში ფეხბურთელები არ თამაშობდნენ თავის გუნდებში რა. თქვენ ნაკრებში 96 წლიან ხართ, იყავით,
მახაზ რამდენიმე წლის შემდეგ შემოუერთა გუნდს, მაშინ როცა უკვე თქვენ კახაკალაძე, შოთაროძე, ფეხბურთელი უკვე ვარსკვლავად ითვლებოდით ეროვნული გუნდის. მე მაინტერესებს აი მისი პირველი ნაბიჯები, პირველი შეკრებაზე გამოცხადება და რამდენად გაუჭირდა ადაპტაციის აღება, ალბოს აღება და კომუნიკაბელური ადამიანი იყო ფეხბურთელობის პერიოდში. ის და განსხვავებული იყო კი, ანუ ურთიერთობაში აბსოლუტურად სხვა პიროვნება არის დღესაც და მათ შორის მაშინაც, როდესაც ნაკრებში დაიწყო თამაში, თუმცა პირველივე დღიდან ბოლო დღემდე არ შეცვლა რა, როგორც იყო, როგორც მოვიდა, ანუ ისეთი იყო ბოლოსაც, ანუ კომუნიკაცია შიგნით გუნდში ასაკურველია ქონდა და მინდა ისეც აღნიშნო, არაჩვეულებრივი იუმორი აქვს მართლა საოცარი, ანუ თავარია რომ ილაპარაკოს და აქტიური იყოს, თუმცა ანუ შვიდი პიროვნება იყო, არ იყო ეს აქტიური, მათ შორის არ იყო ეს გარეთ იგივე ინტერვიუები საზოგადოებასთან, გულშემატკივრებთან და ასე შემდეგ, თუმცა მოედანზე იყო მოთამაშე, რომელიც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ნამდვილად პატივი იყო ჩემთვისაც და თითოეულ ჩვენთაგანისთვის და ძალიან დიდი მატება იყო ჩვენი ნაკრებისთვის, ოდესაც ესეთი ახალგაზრდა ნიჭიერი ფეხბურთელი ჩვენ ნაკრებს შემოემატა, იმიტომ რომ მართლა ვიძახი, ერთ-ერთი ალბათ საუკეთესო ფეხბურთელი არის და იყო, როცა თამაშობდა დამოუკიდებლობის ისტორიაში და ჩემთვის რა თქმა უნდა დიდი პატივი იყო მასთან ერთად თამაში. და სათამაშო პრაქტიკა აკეთებ. მახას ასათიანისადმი ხალხის მასობრივი სიყვარული დაიწყო 2003 წლის 30 აპრილიდან. თუ გახსოვთ როგორ თამაშია საუბარი. ხო, ვაიცე დაფიქრდები. 2003 წლის 30 აპრილი. ხო, გავიხსენე, ვაიცადე, რომელი თამაში იყო. ხო, ისე მაგდან უფრო ახსოვარ, ხა მე, ხო და. ჩემებსაც მეგონია, შეგვიძლია ყველაზე მეტად და თავავახსოვთ. ხო, ეგ მომენტი იყო, ხო, და უფრო ახლა ეს რუსეთის და მოგეხსენებათ, ახლა ჩვენ ნაკლებად ვაქცევით მას ყურადღებას. ხო, მაგრამ აი ეს პოლიტიკური ფონი იყო რაღაცნაირად, რომ რუსეთი იყო თუ ახლა რეგიტი თამაშ თავისა რო ყოფილიყო და ასე თქვენ მოგე მეგამეთა შეფესითი აჟიოტაჟი არ გამოიწვია და ამ რუსეთმა გამოიწვია ესეთი აჟიოტაჟი და რა ვიცი, მართლა აი გამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში როგორც თქვენ ასევე მახას აქვს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი თამაში გოლი გატანილი, გამარჯვების გოლი გატანილი. იმაჩ სამცხოვროთ, როგორც მე ვიცი, ტრამვის გამო არ იყავით. მე არ ვიყავ. ხო. აი ალბათ ტელევიზორიდან უყურებთ ამ თამაშს და აი ეს დღე როგორ ჩარჩა თქვენს მეხსიერებაში და არის თუ არა 21 საუკუნის საქართველოს ისტორიაში, საქართველოს ნაკრების ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამარჯვება. კი, ნამდვილად არის გამარჯვებას და თვითონ თამაში იყო აბსოლუტურად სხვა, განწყობა იყო, დამოკიდებულება მოთამაშეების გუნდის, მათ შორის გულშემატკივრების და მართლაც დღესაც ახლა ამ კადრებს უყურებთ ხოლმე, დიდი ბედნიერება, როდესაც ესეთი ისტორია გვაქვს და ასეთ თამაში მოახერხეთ, ჩვენ გამარჯვება და მათ შორის დარწმუნებულია მახაზისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი იყო თავის კარიერაში და ის გოლი, რაც მან გაიტანა. თუმცა ამის გარდაც ძალიან ბევრი თამაშები აქვს ჩატარებული ძალიან მაღალ დონეზე, იგივე სულ ვიხსენებ და ჩემს ერთ-ერთ საუკეთესო დანიასთან თამაში არის და ბევრი სხვა კიდე თამაშები, ანუ ყოველთვის იყო ის მოთამაშე, რომელზეც მართლა დაყნობა შეგეძლო და ვისი იმედით ქონდა, როდესაც ის მოედანზე იყო. თუმცა სამწუხაროა, რომ დიდი პერიოდი ნაკრებში ვერ გაატარა, თუმცა ამას სხვა მიზეზები აქვს და რაც ჩემთვის გულდასაწყვეტია ეხლა და რაც მაშინაც გულდასაწყვეტი იყო, თუმცა კონკრეტული ეგ თამაში ნამდვილად ვიტყვი, ერთ-ერთი საუკეთესო თამაშია დამოკიდებულების ისტორიაში და ერთ-ერთი საუკეთესო გამარჯვებაზე. მინდა ეს დღე გაიხსენოთ გაღბიძებიდან დაძრიამდე, აი ყველა დეტალი. როგორი დღე იყო 30 აპრილს, იმიტომ აი რა მოხდა, როგორი მზადდებოდით იმ დღისთვის? რა, როგორ დავიჯერე, როგორ გავაკეთე ამას ახლა ნაკლებად გავიხსენე ხო და განაჩენი შუშაკი იყო, იო შუშაკი იყო, მახსოვს ბერიოჩი. და რაღაცა ყველგან ემოცია, ყველგან ყველგან ემოცია იყო, ყველგან ხო ახლა თუ ის არაკადო. შეიძლება მოქმედებს ეს. რა ვიცი, ისე წავიდა რომ ბიჭებმა და ბევრი ახალგაზრდები ხვალ ცეცა კომუნჩი. აბა მასწევდა გასათოს თამაშში. ხო, გასათეში რა ვიცი, მე როგორც მოგები თამაში, მოგები თამაში რუსეთთან საკუთრებით მოგების თამაში რა ვიცი, ზეიმ იყო და აი მართლა შეიძლება ტაქსი წახვიდეთ ქუთაისში. რა მოხდა? და ისე უფრო თქვენ უფრო გასულთ, მე და დავიწყებული მაქვს. არა, თქვენ უნდა უფრო ტაქსის არწოდნია რომ ტაქსი იჯდა მახაზასათიანი. ხო ესეა. ერთი სული მქონდა ხოლმე დავიწყებდი ქუთაისში. ხო, მაშინ რაღაც იყო, თქო ტელევიზიაში
გძახოდენ რაღაც მაშინ გმირები უკავთ ეს აბერე როცა. ანუ ტაქსმა ხო გი ტაქსი დავით ქუთაისში ხო ტაქსი არ იცოდა. მე დაიწყო და მოწო გულის გამტანის და არ იცოდა რომ უკანის და არა არ იცოდა ქუთაისამდე არ იცოდა. მეგონია ქუთაისში და სამეთქი. არა აღარ მაქვს ის უსტა. და რო გაიგო თუ გიან გაიგო. აი ეს აღარ მაქვს ის უსტა და მოიხსენე მომენტი. აუ რა ზიხა უკვე და გაქებენ და ტაში გავე და წამწული ხა. მახაზასთიანის სპორტულ კარიერაში რუსეთთან გამარჯობა, ყველაზე დიდი გამარჯობა. და აიცი, არა, უბრალოდ გამარჯობა, ყველა გიხარია, ყველა გასაკუთრებულია და ხო გეუბნები და ხა მაშინ ანიჭებდნენ რომ ცოტა ეს პოლიტიკოსები აი პოლიტიკური ფონის გამო იყო ასეთი იგი თუ არა. ხა ვერ ვიტყვი აი ყველაზე დიდი გამარჯობა, გამარჯობები იყო, ну სამწუხაროდ ისეთი ეფში რად განებული არ ვიყავით. ხო ანაკრებში თქვა ეს თამაში იყო. კიდე იყო რაღაც თამაშები, რომელიც თქვა დანიასთან. კიდე იყო რაღაც თამაშები, რომელიც მოი შოტლანდიასთან, ესე კლუბი თამაშები თქვა. ახლა რო გამორჩეული თქვა ვერ ვიტყვი. არ მომისება აი ის აი დინამო 91 90000 მოიგო იმის ინტერვიუ არის კავსაძის. ხო და ის ხობა რომ აი როგორ იყო და ხო კავსაძე ვინ ემოციურად გამოცეს ყველაფერს აი ახლა გიდებს აი ერთან ბავშვი და ის ამბობდა რა სიყვარული და სიხარული იყო აი ვაფშე და ის სიძული იყო ნული ქვეყანაშიო რა ესე იგი ყველა 100% იყო ყველა სიხარული აა ეს ახ თუ არის ის მოსაზრებას რომ სპორტულ გამარჯვებას შეუძლია ქვეყანაში ბედნიერების მოტანა და აუწოს ყველა პრობლემა თქო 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 მეთუმეტე ჩვენაერე პატარა ქვეყნისთვის იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ამით თქო ეს გვაძლიერებს ჩვენ ასეთი სპორტში გამარჯვებები თქო რაღაც აი ხელოვნებაში იმაში აი ეს ცეკვა ისინ აი ეს პატარა ქვეყნის სიძლიერე ერთ-ერთი დიდი სიძლიერე ეს არის რა და სპორტ შეუძლია და მეთუმეტე სპორტს და გასაკუთრებით ხა სპორტში რაღაც სახელმწიფო წარმატებ თო ჭიდაობაში რეპში და ფეხბურთი რაღაცნაირად არეწყინოს სხვა სპორტის სახელმწიფო ყველას რა თქმა უნდა ყველას პატივს მაგრამ ეს ფეხბურთი მას გამორჩეულად უყარს რა სოფლიოში ყველას და გასაკუთრებით ქართველ ხალხს რა არის ის ის გამოც ქართველობით ყველაზე მეტად თამამობთ როგორ რა არის ის რის გამოც ქართველობით ყველაზე მეტად თამამობთ ა ქართველი რო ხარ ამით ამაყო რა უბრალოდ ხომ აკა ქართველი პასუხისმგებლობა ნაკრებში ჩატარებული ტოპ 3 მატჩი მახაზ ასათიანისთვის. ტოპ მე3-დან დავუწყოთ და პირველამდე ჩამოვიდეთ. ა მე3-დან დავიწყოთ. ესე დავწყოთ პირველთან ჩამოვიდეთ. ხო, ესე იგი, მაშინ უკან წამოვიდეთ ას. ესე იგი, შოტლანდია, შოტლანდია, დანია და რუსეთი. კი ბატონო. ის შოტლანდიას ცოლი ვიყავი, დანიასა რუსეთა თავდასხმა. ხელოვნთა საქართველოს ნაკრებში რომელი ფეხბურთელის თამაში იღებ ყველაზე დიდ წარმატებას? Ну, ახლა მაგაზე ახლა ეს ვეობით, მე კი არა ყველა პატარა ბავშვი ვიტყო, ისე არის, როგორც მარადონა იმაზე, მარადონა ყარა. ო, ყარა ცხელი რა თქმა უნდა, ახლა ის ბავშვი უნდა დაანტროული ყარა ჩაკოტაძე. ხო, ეს საოცარი ბავშვია, ეს ხო, ეს კაკასტრეს ვაგონებს, ეს უბრალოდ კაკასტრეში თამაშობს. ჩაკოტაძე საუბარი? აი, ყარა ცხელიას, რაღაცა არის და ყველაზე იგი ფეხბურთი ხო? რატო უყვართ ფეხბურთი? შეიძლება არის რა ერთი ბევრი ხო? აი ერთ ფეხბურთად ხო მარადონას გულზე შეიყვარეს ზოგა ფეხბურთი ხო? თქვა არგენტინის ნაკრები რო თქვა ზოგი მიდის აი ერთ ფეხბურთში საყურებდა. ხო და აი ინდივიდუალურად ადამიანს შეუძლია ინდივიდუალურად თავს-თავზე აიღოს ხო? ეს სულ გამოირჩეოდა საერთოდ ფეხბურთში ასეთ ფეხბურთელები და უფრო ხათის უფრო ასეთ ფეხბურთელებს აქცევს ყურადღებას. რომ არა ივიცა ოლიჩის მიერ მოყევული საბედისწერო ტრამვა ევროპაში წაყიდოდი? ხო არ ვიცი და ხა ძნელია წინასა ის ელაპარაკო ხარ არ და როგორ იქნებოდა ხო ნუ რა თქმა უნდა ატრამა უკვე დამხია იმიტომ რომ 8-10 თვის არ მეთამაშია და მანამდე კიდე ლავიცი ქონდა მოტეხილი იქ ორი თვე კიდე გამოვტოვებ და ამ ორი თვის მერე სადაც ერთ თვეში თუ ორ თვეში მომივიდა ეს ტრამა ხო და ყველაზე ცუდი რა ეს ტრამა რა თქმა უნდა რთულია ჯვარედინი სადაც ჭირდება და რეაბილიტაცია დიდხანს მიმდინარეობს მაგრამ ყველაზე ის არის რა მრია თამაშოიც, მაგრამ დუბის ფაქტორი რა ისეთ გაივი შეხდება რა. აი თქვათ სველი ცოტა ის ზოგი არის ისე თვალგენდობა ისე გარკვეულ ფორმაში, აი ფორმაში შეხედი გჭირდება თამაშები. ხო და აი ეს თამაშებს უკვე მე ნაკლებად მაძლევდი და ამიტომ ფორმაშიდან ისე ვერ შევიდი და ვერ აღვიდგინე სულ ყოფილად რა ნორმალურად რა. რა შეცვალა ამ ტრამამ მახლოს ტენის კარიერაში? Ну, რა თქმა უნდა, უკან დამხია ბევრად რა. მეტრო ანტრამენტად თქონდა კარგი სეზონები და კარგი ფორმაში ვიყავ. თქვი 2004, 5 და 6 ის სამი წელი მქონდა ყველაზე ისეთი სეზონი რა.
რომ თვითონ ყველაფერი გამონდიოდა ასე ვთქვი. მალხაზ ასათიანი ლევან კობიაშვილისთვის ვისთან ასოცირდება? წარმატებულ ფეხბურთელთან თუ უდიდეს მაგრამ გამოუყენებელ ტალანტთან? არა, გამოუყენებელი ტალანტს ასე მე არ ვიტყოდი. რასაკვირველია, მან თავისი ანუ ფეხბურთი ითამაშა, თუმცა გულახდილად რო ვთქვათ, უფრო მეტი ანუ შეეძლო, თუნდაც წლების განმავლობაში, ხო, უფრო კიდე ითამაშა, მანამდეც ანუ ნაკრებშიც ის პერიოდი, როდესაც იყო, მე ანუ ახსენდა, ეხა კიდე გავმეორებ, გარკვეული პრობლემების და შეხედულებების სხვადასხვა მწვნელის ხშირად არ უწევდა ხოლმე ნაკრებში თამაში, რაც ჩემი აზრით არ იყო სწორი და ეს საბოლოო ჯამში ისე ნაკრებს აზიანებდა. მე ზუსტად ამას გულისხმობ, რომ მაქსიმალურად არ იყო დატვირთული და გამოყენებული მისი რესურსი. თვითონ რასაკვირველია, ხა ჩვენზე კარგად იცის, შემზე კარგად, ანუ ის შესაძლებლობაც მას ჰქონდა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ის მაქსიმუმს აკეთებდა ყოველთვის. თუმცა რასაკვირველია, უფრო მეტიც შეგვეძლო და შეეძლო, რომ ქართულ ფეხბურთს მისგან მიეღო, ასე რომ ვთქვათ. და საბოლოო ჯამში, ნუ რაც არის, ეს არის და დღესაც არ არის თუ დაკარგული, დღესაც შეგვიძლია, რომ თომას სურვილი ექნება, ქართულ ფეხბურთს ისევ გამოადგეს და ჩვენ გვჭირდება ნამდვილად და ქართულ ფეხბურთს ჭირდება მახასაზრდიან. ევროპული გუნდი რომელში გადასვლასაც ყველაზე ახლოს სიყავი და ჩაიშალა. აა, რომელი? სიმართლე გითხრა, ოთაუჯერ შეიძლება რომ ყველაზე ახლოს სიყავი რომელი უნდა? როგორც ახლა დღეს არის, თქვა როგორც სული იყო ახლა რაღაც ფეხბურთელიო, რაც კარგად ითამა გამოშთა უკვე გუნდები დაიწერებოდა. ისე იყო, იწერებოდა და ახლა მე თვითონ აგენტი არ ყავდა. ხო, და თვითონ კლუბთან თუ იყო რამე, ესეც არ ვიცი რა. ხო, ისე წერის დონეზე იწერებოდა სხვადასხვა გუნდები, ხო და ისე რომ ოფიციალურად რაღაც ამაზე რაღაც ესაუბრა, ასეთი არის. ყოფილაში პრობლემა ლოკომოტივი ფეხბურთ ბინძურგზე ცდილობდა შენ გუნდში შეჩერებას? არა, შეჩერებას არა და უფრო გაშვებას კი იყოფილა. ის აი ჰქონდა თითქმის ეს რომელი პერიოდები იყო, აი რომ იცვლებოდა უკვე უცნელები ყოველი ამ შეთანაც ოფიციალური ჰქონდა პრეზიდენტს, აი პრეზიდენტები აქვს გუნდ უფრო ცდილობდა რომ გაშვებას რაღაცა ბინძურიმის საწყენი იყო რა თქმა უნდა და ამ პერიოდში გამოჩნდეს სიომირო რაღაც ამ ის ჩაცრო გადამიყვანა დროებით კიევში და მე უკვე თვითონ დრო დაბრუნდა, თვითონ წამომიყვანა და ამა უკვე დაალაგა ყველაფერი რა. შეგახსენებთ, რომ ჯეოთიმის პარტნიორია საინფორმაციო გამოცემა ბოლჯი, რომელიც გვეხმარება განვითარებაში, რაც შეეხება შემდეგ შეკითხვას. როცა მსხვილ ლოკომოტივთან კონტრაქტი დაემთავრა, ვიცით, რომ კრასნოდარს და ანჟის უთხარით უარი. რატომ? ანჟი მაქვს კრასნოდარი და ანჟი მაქვს. და რატომ მოხდა ეს ოპერატომ? იყო ისეთ ვერსიაც, რომ მოსკოვის გუნდში უნდა თამაში მართალია? ხო, რაღაც ახირებას ამეთქო და ხშირად არ მოყვარს ამას ლაპარაკი და თქვა და ყველაფერი რაც მოხდა ჩემბრალი იყო და არაფერს არ მიგიყო რაღაც ანჟის ვარიანტი, რაც ზუსტად ვიცი რა ეგ იყო ანჟი. მისტერ ცმა ინტერესებს რელიგიის როლი როგორია მახაზასათიანის ცხოვრებაში? ხო, რელიგიაში ხო სადღაც რომელიც 2007 წლიდან დავიწყე, აი ბაზარი კი ნახეთ, აქ მომდი პირველად 2007 წლიდან დავიწყე. ხო, რაღაცნაირად მომოდი ხარ ეი რელიგიაში და წარაცხოთ. დოსტოევსკი ამოსული, სინდისი არის როგორც ადამიანის შედევრი, სინდისი არის როგორც მოქმედება, ადამიანში სინდისი არის როგორც მოქმედება და სუსტად ასე არის. ხო, რაღაცნაირად ეს დროს სინდისი რო გაწოხებს, მაშინ მოდი ხარ. ხო და ზოგი არ უსმის ხოლმე სინდისს და ეს უნდა მოუსმინოთ. ჯეოთიმის მაყურებლებს შევახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორი და ჩვენი ძლიერი დამხმარე არის ტურისტული კომპანია Voyager, რომელიც მუდამ ეხმარება ჩვენს არხს განვითარებაში. და შეიძლება ჩვენს ინტერვიუს მაგზესთანაც მე კითხო. მინდა რომ ამაზე მიპასუხო, რასაც კითხე დაგისვა. ო, თუ შეიძლება მიპასუხო. შეძლებ და უნდა შეიკავო თავად. მაშინ მეკაც კარია დაამთავრე, კამერაში ტიპს არ გამოჩენილ ხარ, მაგრამ ვისაც ერთხელ მაინც გაუგია მახაზესთანის სახელი ყველა გიხსენებს დიდი სიყვარული და ზოგს რომ დაევაპარაკო შენზე, ცნობილი შეიძლება მოადგეს. შენი აზრით, დიდ დაიმსახურა ეს? ხო, არ ვიცი ახლა, ხო, სიმართლე გითხრა, ხო, ირაფერ არ მქონს და როგორ იმიხსენებს ყოველთვის, ასე ამუნო არის. ხო, ალბათ ხო, რაღაც შეგეუნები, რუსეთის თამაშში ძალიან დიდი როლი ითამაშა მაინც ხო და ხო და ისე ხო ახლა რო გითხრა სიმართლე ისეთი ერაფერა. ვერგეთ, ალბათ იმ ადამიანს მაკითხო თვითონ რა, ის ამბობს. ну, это совсем умрёт, да.
ერთხელაც მაინც ვისაც გაუგია მახასიათებელი სახელი და დღესაც რომ მკითხო ყველა ხსენებს მას დიდი სიყვარული, ზოგს თვალზე შეიძლება ცხემლიც მოაგდეს, აი რაღა ჩხეტიანიც აზრით გამიმსახურა მახასიათებელმა ხალხს ამ ხელა და ასეთი დოზი სიყვარული. ისეთი ადამიანია უბრალოდ და ისეთი ხა არ მინდა მას არ უყვარს, ოდესაც რაღაცას ამბობენ მასზე, მაგრამ მე ერთს ვიტყვი რომ თავის ყველას გვერდით არის, თუ ვინმეს რაიმე შეიძლება გაუჭირდეს და მას ეს ამას გაიგებს, ყველას გვერდით არის ნებისმიერ სიტუაციაში, რაც არ უნდა რაც სიტუაციას და ამჟამად რაც არ უნდა ჭირდებოდეს ნებისმიერ ადამიანს, ვისთანაც მას შეხება აქვს. მარტო ამაზე არ არის, ეს თვითონ არის პიროვნულად ისეთი ადამიანი, ის არის კაცი, რომელსაც კაცურის დამატება არ ჭირდება. იმდენად დიდი პოზიტივი მოდიოდა და მოდის ასათასგან, რომ უბრალოდ შეუძლებელი იყო სხვანაირად და ძალიან თავმდაბალი და ძალიან უბრალო პიროვნება. და ალბათ ეს ყველათვისება საკმარისია, რომ ადამიანი გიყვარდეს და ადამიანი ყოველთვის კარგად გახსენდეს. პირველ რიგში რა მინდა აღნიშნო და თქვა, რომ რამდენადაც დიდი ფეხბურთელი იყო, რამდენადაც მაგარი ფეხბურთელი იყო, იმდენად 10ჯერ უფრო მაგარი ადამიანია და 10ჯერ უფრო მაგრად მიყვარს როგორც კაცი და როგორც პიროვნება მახას. ადამიანი, რომელიც უზომოდ შეყვარებულია თავის ოჯახზე, თავის სანათესაოზე, თავის საძმაკაცოზე, თავის ქალაქზე, ქუთაისზე და ყველაფერში, აი არაფერი აი არ ეშლება რა, უზომოდ დამხმარე თავის მეგობრებზე და ყველაზე უცნობებზეც კი შეიძლება ისეთ ადამიანს ეხმარება საერთოდ არც კი ყავდეს გაგონილი და ეს საერთოდ არ უყვარს ეხა ეგეთი ლაპარაკი, მაგრამ მე უნდა ვთქვა, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ეს ადამიანი და ეს პიროვნება. მოახერხა თავისი ყოველდღიურობა, თავის ცხოვრებით, მათ შორის ან თავიდან როდესაც ფეხბურთელი იყო, ხო, ან ძალიან პოზიტიური პიროვნება იყო ყოველთვის, როდესაც ნაკრებში თამაშობდა ნამდვილად ჩანდა, რომ მახაზი მოედანზე იყო, ყოველთვის მაქსიმუმს აკეთებდა. პიროვნება იყო საკმაოდ პოზიტიური და ამის გარდა უნდა ვთქვათ ის, რომ ძალიან ადამიანია, რომელიც ბევრ კეთილ საქმეს აკეთებს, რომელიც დარწმუნებულად ძალიან ბევრმა ჩვენ ქვეყანაში არის და ნამდვილად ესეც გამოარჩევს, რომ ის არ აკეთებს ამას რაღაც ის სანაცვლოდ, ის აკეთებს, იმიტომ რომ შინაგანად არის ესეთი ადამიანი, მას უყვარს, ოდესაც ადამიანებს ეხმარება და მე ნამდვილად ვამაყობ, რომ ესეთი პიროვნება ყავს ჩვენ ქვეყანას და ესეთი ადამიანი არის ქართველი, რომელიც ჩვენი მეგობარი არის. კარიერა რომ დაამთავრე 29 წლის ასაკში, ბევრს ეს იყო შოკი. მაინტერესებს შენი თანაგუნდელები, შენი მეგობრების და ხალხის რეაქცია, მაინტერესებს, აი ვინც გირეკავ და აი რას გეუბნებოდა. არა, ხო, რა თქმა უნდა, ყველა შეიგი იყო შეწუხებული, ყველა რეკავდა არ დამავისდება. მეგობრები მეც ისინიდან ახლა უკვე რელიგიაში უკვე სამხო გავიცანი ბევრი თვა სასულიერო პირები იქ მეუფლებებიც იყო რაღაცა დავახლოდით იმასე და ყველა მე სა საკე მოძვარი მერეკავდა, საკე მეუფე მერეკავდა, ხო და რაღაცას ხო ვიკაევდი თასა მეგობარი, მაგრამ მანდამას პატრიარქმა უნდა გირეცო. ხო, რა თქმა უნდა, ყველა წუხდა ამაზე და ხო ეს იყო ეს როგორც აღმშენ არა შეცნო, მაგრამ დანაშაულ ყველას მომართა ჩემი თავის მომართ პირველში სიმბოლური გუნდი იმ ფეხბურთელებისგან, ვისთან ერთადაც გითამაშია. ერთი შენ, 10 თანაგუნდელი და უწყოთ მე კარი. ამეჩნა ვიყო. ერთი შენ და ეს ახალი იყო, თუ ადრე არ იყო ეს. შენ თავს ისე თორე. ხო, ახლა ის შეიძლება ვიღაც გამომჩეს, იმიტომ რომ მე მაინც სადოთ აწყობა. აწყობა, ხო? ამ მეკარები დაუწყოთ და მოკოდ. ნუ შეგონი ვისაც მითამაშია. თანაგუნდელი ვოთ ვინც ყოლია, ნაკრებში, ლოკომოტივში, ქუთაისის ტორპედოში. შვიაც თუ როა. მეკარე. ხო, არა, ეს არა მარტო მეგობრობის გარდა, ჩვენ ახლა ბავშვები მეგობრობთ, უბრალოდ გიყვებოდი აი დინამოსთან რომ გადამწყვეტი თამაში. მაგის გამო სიმბოლური. აი, ხო, ერთი ხო ხან ახლა ისეთი თამაში იყოს, ისეთი ისეთი თამაში იყო, ხო და ისეთი გუთი აი, ნუ გადამწყვეტი იყო რა, თვითონ თვითონ ვაგებდი და წამოვიდა რა მოხდებოდა, ეს თამაში წავდებოდა. ხო, აი, მანდარის, ხო, აი მაგის გამო ой, ერთ თამაშის გამო დაცვის ხაზი მარჯვენა მოვიდანი. კარი, კარებში ყავს, იადის ტურვა. დავიწყდა. ამათები მე არ გამოჩი საათონე. იგი დასწერო. ცენტრალურ შოლე. აა, ჩემი თავისა დავაყენ რა. აი, ეგრო გითხარი და საერთოდ. კი, ალბათ მაინც შეტევაში დააყენო. ოდე შეტევაში ისეთი ხალხი ახლა იქ ჩემი გეგმები, ესე დაცვაში დავდგეთ რა. კარი, დაცვაში ერთ ჩემ თავს დავიყენებ და აი ხიზანს შვაში.
Ну, майнц, самопро комфортული мецвала, ხო? И Сеникотан და დიდიხანი ითამაშა, მაგრამ ხიზანი შეიძლება. ხო, მე და ხიზანა, ხო. დაცვის ფლანგებს ვის შეაბარებდი? კარგი, წავედით ახლა. მარცხე, კობი ახლა უფრო ზევითავ წიოთ, თუ მეგონა დაცვაშიდაც უფრო დაცვაში თამაშია, ხო? კი, კი, მარცხენა ცოლაც იყო. უფრო ძლიერი ის გამა. კაი მარცხე, და მე თურმე არა კობი. მარჯვენა მცველი ივანოვიჩი. ხო, ივანია პრეტენზია არა, კონსტანტინოვიჩი. მის უნდა ქონდეს პრეტენზია. კარგი, ახლა დაცვაში გადავდით. წავედით შუაში. ესე კინკლადზეა ცოტა ვითამაში. შუაში დავაყენდი. ესე ქართულები კინკლად. ჯერ დაცვის და დაცვით ნახევარმცველები. ნახევარმცველები ხო, ახლა და არა, ჩამშენ ნახევარმცველია ვირჩევი. შუაში დაცვაში. შუაში. ისე ყოველ ვითამაშეთ ხა და ჩამშენის გადაშ. კარგი, შუაში ვინ არის ახლა? ესე ლიმა, მისამული გახსოვს ხო ლიმა? ეს მოსკოვის ოკომოტივში. ლოკომოტივი მაგრამ რომაში იყო, ბრაზილიელი იყო და ძალიან ძლიერი იყო რომაში თამაშობდა. ესე იგი, შუაში ლიმა. განიწყვილეთ. და მეწყვილეთ, უნდა უკეთეთ ახლა. ჩაბა დავაყენა პანკავს. აბანო, ჩაბა პანკავა. აუ, დავედით წინ. გადავედით ახლა მარჯვენა და მარცხენა იყო გვინდა. ვინგერები. ხო, შეტევენა, შეტევენა ხელმწველები. ესე იგი. აუ, რაცა გამოჩნდა რა. მარჯვენა, მარჯვენა კიდაზე აიაქში ადგებოდა და ჩემთან დადგებოდა. მარჯვენა ჯამარაული, ჯამარაული გოჩა, ჯამარაული, ეს ჩვენი როა ფეგურთელი, ეს სამი. ნუ კობი მარცხინა ალბათ. კობა კობი ხო დავაყენე დაცვაში. აა კობი დაცვაში. აი ესე კობი დავაყენე, თაც ამწე აუწიოთ. მაშინ და მარცხინა მცველს ხო მარცხინა მცველს დავაყენებდი ლეკხეთო ყავდა ამაერე ჩვენ ლოკომოტივში. ზედი აფრიკელი იყო გარდაიცვალა საწყალი. ხო მაგარი ბიჭი იყო ძალიან რა. აღიმოჩანა და დაგჩავინ ორი ხო ორი ნორცელი 10-იანზე და წინ ფორვარდად. ო, კინკლაზ. კინკლაზში და ო, კინკლაზე და თავდამსხმელი. ო, ახლა მე მგონი ყველა ვიცი თუ ახლა. კი, კი, კი. მე მგონი ვიცით თავდასხმად მე მგონი ვიცი ვისაც დავაგარც. ვინმე უნდა სხვა პასუხს. შოთა. და ნორცელი, აი ესასთან გამოვიდა. დას შეცდომა ვიდეოში იურისი. აა და ათაპეპიანს ეწყინებოდა ეს. ათაპეპიანს იურისი მინდა დავითყიფი. მე მკითხავდით რატომ არ არის ან რატომ არ სწორად მოხაზეთ ტენის ფედერაციაში ფუნქციონალს დაწყოთ, მაგრამ ჩემი ინფორმაციით მასთან კონდათ ამის საკითხთან ცელობა, მაგრამ იყო უარი. აი რატომ არ უნდა ფეგურჩი დაბრუნება თუ რა იყო კონკრეტული პასუხი. მე ვიცი რომ თქვენ კონდათ ამ საკითხზე მასთან კომუნიკაცია. კი, ჩვენ არაერთხელ ქონდა ამაზე და დღესაც შემიძლია საჯარო დავადასტურო და თქვა და ასევე ღია თქვა, ძალიან ბედნიერი ვიქნები მე პირადად და დარწმუნებული ვარ, ზოგადად ქართული ფეხბურთის ფეხბურთი იქნება ბედნიერი, ჩვენ თუ მარხას ასათიანს ისევ დავიბრუნებთ ფეხბურთში. ჩვენ სურვილი ეს წლების წინაც იყო და დღესაც არის და ხვალაც სუ იქნება, თავარია რომ არ მიიღოს ეს გადაწყვეტილება, რასაკვირველია გადაწყვეტილება უნდა იყოს, თვითონ უნდა იყოს დარწმუნებული და უნდოდეს ეს ყველაფერი. თუმცა მე ვისარგებლებ შემთხვევით და კიდე ერთხელ მას თხო ჩემი სახელით, თელი ფეხბურთის სახელით, ქართული ფეხბურთის, რომ ის დააბრუნოს ფეხბურთში, იყოს მას, ეს არის მისი სახლი, ასე რომ ვთქვათ, ქართული ფეხბურთი და მე ბედნიერი ვიქნები თუ ეს ამას ამ გადაწყვეტილებას მიიღებს. და ბოლოს მეინტერესებს სახელოს მახასაციანი საკუთარ თავს 10 წლის შემდეგ. 10 წლის შემდეგ, რა ვიცი, მეტი მშვიდობა იქნება. ქუთაისში, ქუთაისში, რა თქმა უნდა, ეს არის ჩემთვის ყველაზე კომფორტული რა ქუთაისში, მოთა ქუთაისში ჩემთვის არის კომფორტი. მე და მადლობა გადაგიხადოთ ყველა იმ ქართველის სახელით. მოყვა ქართული სახელით, ვისთვისაც აკეთებთ უამრავ სიკეთეს, რომ ხალხი არ იცის. პირდაპირ ამას უამრავ ქმომოქმედება მახასაციანის სახელით, რომლის უკანაც დინდგას ხალხმა დღემდე არ იცის. ჯანმრთელობას გისურვებთ. ეს სახელის გადახდა, თავის გადახდა ჯობია მაბრალები ვერ რაღაცებს ასე. და ვერ მახასაციანის ქუთაში ცანდე მახასაციანია. ექიმი ვიცი, კიდე არის. ბევრია ქუთაში. და არ ვიცი ეს ხალხის სიყვარული ის არის, რაც მართლა ძალიან გაქვდა. თქვენ ამის გამო ხართ ძალიან ბედნიერი ადამიანი. მადლობა თქვენ, მე მადლობა ყველა მართლა იმ ადამიანს და მადლობა ექსაკიმიშვილს, სამონედოს და მათ გულზე აღწევოდეს ადამიანის ასეთი განწყობა და
Пери годиш што кола се ватла, се одхуе да нашао чави дени да се одрени таване бе, таве твоја мадлуба, кола пустис, чебо, цармате ја узгусулет, ај сак не сакете та, олган да кола преше, ми не го цармате го леби, да, чебо цармате го. Ези го мака се ратиани, јутуб арсе, упромете видео стуи, за утсилет, гамуцилет, јутуб арсе.